არის თავების განკარგულება და სამხედრო გეგმა, თავის განკარგულების სამხედრო გეგმა, სადაც არის რომ ვთქვათ ეს ჩანაწერი, რომ ესე გარკვეულ კონსულტაციები როცას ეცულება, რომელიც ეხება თქვათ რომელიმე ინსტიტუტის დამოუკიდებლობას, გარკვეული კონსულტაციები ჩასატარებელი ჩვენ ეს არც ეტაპზე არ გვითქვია უარი. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეხებით ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას, ჩვენ ვამბობთ, რომ ცვლით საერთოდ ზედამხედველობის სტრუქტურას.